კულტურის სიახლეებით განვაგრძობთ. მედია ჯაფარიძის დღემდე უცნობი ფოტოები, ნაწყვეტები, ცნობილი ფილმებიდან თუ სპექტაკლებიდან მსახიობის 90 წლის იუბილე კინოჩვენებითა და გამოფენით აღნიშნეს. ეროვნული არქივის კინოდარბაში მისულმა სტუმრებმა იმ ფილმების ფრაგმენტები ნახეს, რომლებიც არქივს მსახიობის ოჯახმა გადასცა. კინოდოკუმენტები და სურათები გადასაღები მოედნებიდან ნახეთ ლიზა ციციშვილის რეპორტაჟში. Atas tras samut sta Schwitzers batum si sastumro inturistan gata rebuli esfoto, lașa tabuca și o scuela ze metadupars. Expoziția zic armut geniu potoeb șoris, lașa tabuca și lumea iseti potoeb snaha, romelica cam de arasul de supraps. Ეროვნული არქივის საცავებში დაცული მედია ჯაფარიძის შემოქმედების და ცხოვრების ამსახველი კადრები საგამოფენო დარბაზში მსახიობის დაბადებიდან 90 წლის საიუბილეოდ პირველად გამოფინა. Არის მისი კინოროლები, თეატრალური როლები, იუბილეები, ოჯახური საოჯახო ასე თქვა ჩინარის ფოტოები და არის ძალიან მრავალფეროვანი და ზოგისთვის უცხო. Media მაგონებს გაზაფხულის ყვავილს, რომელიც ნასტურნელებას გამოსცემს და გათბობს. Ეს ვერიკო ანჯაფარიძის სიტყვებია. Ის სიკეთის განსახიერებაა და მასთან ყოფს ქჯერა, რომ ქვეყნად ბოროტება არ არსებობს. Ეპითეტები მსახიობისათვის არც რეჟისორმა ლილი იოსელიანმა დაიშურა. Წარმტაცი გარეგნობა, კომედიური, დრამატული და ლირიკული როლების შესრულების მანერა და მომხიბვლელობა მისი პროფესიული წარმატების მიზეზი გახდა. Სამსახიობო ოსტატობითა და საოცარი გარეგნობით გამორჩეული მსახიობი კოტე მარჯანიშვილის თეატრში 1942 წელს მოხვდა და მას შემდეგ არაერთი საინტერესო სახე შექმნა. Ეს სპექტაკლებს არ მასწრებდა, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულობდი და საერთოდ მამაც და მეც ორივენი ვიყავით პერსონა ნონ გრატა მის სპექტაკლებზე. Უკვე ჩემს პიესაში, პიესებში რო ვითამაშა, იქ კონფლიქტებამდე კი მივიდა საქმე, ნერვიულობისგან ტექსტი დაავიწყდა. Ქართული თეატრისა და კინოს მშვენებას ტაშ საქართველოში და გასტროლებზე უცხო ქვეყნების თეატრების სცენაზეც უკრავდნენ და სცენიდან ძალიან დიდხანს არ უშვებდნენ. ეჭრიჯენა რო ითამაშა, რო ჯერ ხო იქცეოდა იქაურობა დარბაზი, იქცეოდა ტაშის გრიალი. მერე რო დამთავრდა, აი 15 წუთი თარდა, აიძია დაიძია. მედია ჯაფარიძისა და მწერლისა და რეჟისორის რეზო თაბუკაშვილის სიყვარულის ისტორია 1947 წელს პოეზიის საღამოზე დაიწყო. ორმა ვარსკვლავმა ერთ ჭერქვეშ წლები გაატარა და დიდი გაჭირვების, პრობლემების და ქარტეხილების მიუხედავად ბოლომდე ერთმანეთზე უზომოდ შეყვარებულნი დარჩნენ. მოგიტყვებია საწალებლატო. შენ ხომ გჯერა რომ მე არაფერს არ მოვთხოვე? განსაკუთრებით საინტერესო თეატრალური და კინოგმირების განსახიერებისათვის მედია ჯაფარიძემ ქართულ კინოსა და თეატრში მარადიული ადგილი და სიყვარულიც მოიპოვა.